ჯოვანის საუნივერსიტეტო ჰოსპიტალში გულის თანდაყოლილი და შეძენილი მანკების ოპერაციების მიმდინარეობისას პერფუზიული სამსახური ერთ-ერთ მნიშვნელოვან რგოლს წარმოადგენს ანესთეზიისა და ქირურგიულ ბრიგადასთან ერთად. პერფუზიული სამსახური მოიცავს ექიმ პერფუზიოლოგებსა და სპეციალური კვალიფიკაციის მქონე ექთნების ერთ დიდ გუნდს. ჩვენს კომპეტენციაში შედის სისხლის ხელოვნური მიმოქცევის უზრუნველყოფა ოპერაციების მიმდინარეობისას, რაც ხორციელდება სპეციალური აპარატის მეშვეობით, რომელიც გულფილტვის გზის გარშემოვლით უზრუნველყოფს სისხლის ხელოვნურ მიმოქცევას. ჩვენს კომპეტენციაში შედის პაციენტის ჰემოდინამიკური მდგომარეობის სტაბილიზაცია და მისი უზრუნველყოფა სტაბილურ მდგომარეობაში და ასევე სისხლის გაზებისა და ელექტროლიტების ნორმალიზება. ასევე ჩვენს ფუნქციაში შედის ეკმოს სამსახური. ეკმო ნიშნავს ექსტრაკორპორალური მემბრანის ოქსიგენაციას, რომელიც თავისთავად წარმოადგენს გრძელვადიან სისხლის ხელოვნურ მიმოქცევას. ქირურგიული გართულებისა და რიგი დაავადებების შემთხვევაში აუცილებელი არის როგორც და მოწოდებულია როგორც სამკურნალო საშუალება. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვახორციელებთ სისხლის ხელოვნურ მიმოქცევას გრძელვადიან პერიოდში. ამ სერვისს ჩვენ ჰოსპიტალში სწორედ ეს გუნდი ახორციელებს.